ზაფხულია. ზაფხულ ზამთარში ძალიან გვიყვარს ხბოს ბატკანის ხორის ნეკნები და მამინა გასწავლო ძალიან საინტერესო რეცეპტი. ეხლა ამ რეცეპტში გამოვიყენებ მე აუცილებლად სოიოს, გამოვიყენებ მე მარშარაბს, რომელიც დაატკბობს მის გემოუნუტრისებას და გამოვიყენებ უგემოუნო არომატის გარეშე ძმარს, თეთრი ძმარი არის, ასევე შეგიძლიათ სახლში უბრალოდ დაამწნილოთ, სწრაფი დამწნილება კომბოსტო იქნება, თუ კიტრი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ბოსტნეული. მოდი, როგორ გავაკეთებ ამას, მე თქვენ განახებთ, ეხლა ძალიან საინტერესო არის, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ოჯახში ყველას გვაქვს ტომატ პასტა. ოკეი, ტომატ პასტას მოვათავსებ ჩიქის ბლენდერში. სახლში თუ არ გაქვთ ჩიქის ბლენდერი, შეგიძლიათ ხელის ბლენდერი გამოიყენოთ ჩვეულებრივად. ანუ უბრალოდ ხელს ათქვიფოთ, არის ბევრი სხვადასხვა მეთოდი. გაგიგიათ, არა ძაღლი რო არ გყავთ, ინადირეთ კატით. კარგი, გამოვიყენებ სამკბილ ნიორს. ჩაუშვებ აუცილებლად სოიოს. გამოვიყენებ თეთრ ძმარს, იმისათვის რომ ჟავიანობა კარგად იკითხებოდეს, ცოტა ტკბილ ცხარე სოუსი გამოვა. ძალიან გვიყვარს ჩვენ ქართველებს და აი ღორების კვარო დაიწყება ხოლმე და მე ნეკნები რო გჩერდა და გიყვარს ამ ნეკნების მარინას გასწავლით ახლა. თეთრი არომატის გარეშე ძმარი, დაღერღილი ციტაკა, სიცხარე უხდება. იმისათვის რომ ფერი მივცე, გამოვიყენებ სოიოს. აქ რეცეპტი, რო ვთქვათ, რაღაც გრამებში არ არის, ეს ყველაფერი თვალით არის. ცოტა დავაბალანსებ ერთმანეთში. ჭირდება ახლა მე ზესუმზირის ზეთი, რაფინირებული სასურველია. გამოვიყენებ ძალიან ცოტა კამას. კამა საერთოდ აი თავის არომატს, ტონს მისცემს. გამოვიყენებ ხმელ ქინძს და ცოტა ოდენობით უცხო სუნელს, აი ძალიან უმნიშვნელოდ, რომელიც უბრალოდ არომატს მისცემს და შავ პილპილს. ეხლა რა ხდება, ნახეთ როგორ სიტუაცია არის. პომიდორის სიმჟავე გვაქვს, ძმლის სიმჟავე გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს გემოუნურთისებები აუცილებლად უნდა იყოს დაბალანსებული რამე სიტკბოთი, რათა ღორის ხორცს და საერთოდ ბარბიკიუს უყვარს ეს სიტკბო. შეგიძლიათ ჩავიქლევის ჭირი გამოიყენოთ. მე ამ შემთხვევაში გამოვიყენებ პროცეულის რედუქციას, მარშარაბს. აქ არ დავზოგავ ამას და კარგად ერთი 50 გრამზე ცოტა მეც გავუშვებ. მინდა რომ სიტკბო წამოვიდეს. ჩვენ დავასრულეთ უკვე ჩვენი მარინადის გაკეთება. არომატი არის რაღაცა ღმერთებისთვის. ხოლმე განახლოთ ბოლოს როგორ შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ იხმაროთ ქათმის ბარგალი, უფრო ეკონომიური არის, ვიღაცას ღორი არ მოწონს. შეგიძლიათ იხმაროთ ღორის ნეკნები, ასევე შეგიძლიათ ბატკის ნეკნებიც ვიხმაროთ. გამოგვივიდა აი ესეთ შესანიშნავი პიურე მასა. აქ ის შემთხვევა არის, რომ კახური ღორის ფერდი მაქვს, მთლიანად ჩალაღაჯი ნეკნი და მუცლის მხარე ძალიან მიყვარს. ამიტომ ჩვენ ჩვეულებრივად შეგვიძლია ეს მარინადი გამოვიყენოთ გამოცხობის წინ, რომელიც ასევე მისცემს გემოუნუტრისებას, ფერსაც. გეკნებოდ ლამაზი გემრიელი მარინადი, რომელიც დაამშვენებს თქვენს კერძს და რა თქმა უნდა თქვენს რეცეპტორებს. ახლა გამოდით. ახლა დავიწყებ ჩვენ დრესინგით. დრესინგი, რომელიც შეგიძლია ზამთარ ზაფხულს იხმაროთ. ამ დრესინგში მე გამოვიყენებ საინტერესო რაღაცას, რომელიც მომცენს მე განსხვავებულ ტექსტურას. ზეითუნის ზეთი. კომბინირებულს გავაკეთებ, რათა მჟავიანობა დაუწიოთ, ცოტა ზესუმზირას გავურევ. აქვს მოხაშული 3 კვერცხის გული.
მარილი აუცილებლად კარგად ოდნავ დაღერღილი და შავი პილპილი. ცოტა ფერად ფერს მიცემ ვინიგრეტის საფრანას და გამოვიყენებ აქ ამ შემთხვევაში ვაშლის ძმას. ნახეთ როგორ სიტუაცია არის. ხშირ შემთხვევაში ადამიანები გაურბიან ძმას, იმიტომ რომ ალერგია აქვს და ვერ ხვდებიან, რომ ღვინის ძმარი ნამდვილად ალერგიული არის და ვაშლის ძმარი ბევრად უფრო ნაკლებად ალერგიული არის. ამიტომ თუ სიმჟავე გიყვართ თქვენ სალათში, თქვენ სკერჩში, შეგიძლიათ ასე იხმაროთ სხვადასხვა ტიპის ძმარი. რაც ეხება უკვე თეთრი ძმარი დამზადებული არის, ძმის ესენცია არის, ანუ კონცენტრატი არის გაფილტრული და ეს ტანინები რაც არის ყველაფერია გამოკლებული მანდედან. მოდი იცით რა არის, ჩვენ გავაკეთებთ ვაშლის ძმრით და გავაკეთებთ ესეთ ვინიგრეტს. ჟავიანობა ძალიან მიყვარს, ძალიან უხდება ნედლბოსტ ნეულს, კომბოსტოს კოსლო სალათი რო გააკეთოთ ამ ვინიგრეტით იქნება, ანუ სახლის მაიონეზები რო არაკეთოთ და რო არ იყიდოთ ეს ქიმიური მაიონეზები, შეგიძლიათ უბრალოდ მოხარშული კვერცხი, ზეითუნი ზეთი, ზესუმზირის ზეთი, სუნელი გემოზი და იმ რაოდენობით როგორც თქვენ გიყვართ და აქ შეგიძლიათ უბრალოდ ამოიყონოთ. ბევრი ძრო არ დაჭირდა, ნახეთ ხო? სულ რამოდენიმე წამი საქმე არის. მთავარი არის, რომ ყველა ინგრედიენტი ხელქვეთ ქონდეთ და აუცილებლად ქონდეთ ეს ძმარი. ჩვენი ვინიგრეტი მზად არის. ასევე მოდი გავაკეთოთ კიდე მეორე ვინიგრეტი, უფრო ვეგეტარიანული, ანუ ვეგანური ვინიგრეტი გავაკეთოთ და ამ შემთხვევაში გამოვიყენებ უკვე ღვინის ძმარს. ვინიგრეტშიც ჩვენ მიჩვეული ვართ არასწორი ტერმინალით სალატი გვაქვს ვინიგრეტი. საბჭოური. სინამდვილეში ვინიგრეტი არის დრესინგი, ერთ-ერთი დრესინგი არის. შემიძლია ჭიქაში გავაკეთო, შემიძლია გავაკეთო უშუალოდ უკვე უჟანგავი უნოქსის ჯამში. კარგით, მოდი მაშინ ავიღოთ გემოზი თაფლი, არ დავინანოთ თაფლი. ამ შემთხვევაში მე წავლის თაფლი მაქვს ერთ-ერთი ძმართან. პროპორციებს არ ვარღებ. ვიხმარ მარილს, რათა გემონური მოლეკულები გახსნას. შავი პილპილი, მეგობრებო. ერთი პატარა კბილი, ორი. ზეითუნის ზეთი. და ზესუმზირის. მე მიყვარს ძალიან კომბინირებული ცხიმები. უფრო გემრიელს ხდის და უფრო გამძლეს ხდის. ბევრი ინგრედიენტები არ არის საჭირო, თაფლი კიდევ სახში შემონახული, ზეთი, მარილი, ნიორი, გემონური თვისებები. ამოვიყვანით ემულსია. ეს არის ემულსირებული ვინიგრეტი ძვირფასებო. შეხედეთ როგორი საინტერესო ტექსტურა აქვს უკვე. მოდი აბარეთ ჩვენი კიდეთი დავადოთ. აი ესეთი ტიპის ვინიგრეტი არის, რომელიც არის ვეგეტარიანული ვინიგრეტი. შეგიძლიათ სახში ნებისმიერ სალათთან გამოიყენოთ. ყველას უყვარს სეზარი. ჩაანაცვლეთ ეს მაიონეზი, რომელიც ამაუნებელი არის, ჩაანაცვლეთ ჯანსაღ ვინიგრეტში და შეგიძლიათ ბევრად უფრო გემრიელად იყვებოთ. გვაქვს ორი ტიპის ვინიგრეტი, ესე იგი გვაქვს მოხარშული კვერცხის ვინიგრეტი თაფლის გარეშე და აქ შეგვიძლია ლიმონით ჩავაწუროთ. შეგვიძლია გამოვიყენოთ აგერ ჩვენი ლიმნის წვენი, რომელიც ასევე არაწყენს არცერთ შემთხვევაში ჩვენს ვინიგრეტს, ციტრუსის ტონს მისცემს. ამიტომ ფანტასტიკური გემო ლიმონჯუის საინტერესო არის. ახლა ორ წუთში უცე პატარა სალათს ავაწყობ, რომ მაინც აზრი გქონდეს. ხშირ შემთხვევაში ვინახავს, რომ დრესინგებს ხმარობენ უფრო ზემოდან ასხავენ. სალათი უნდა კეთდებოდეს ბოლო წამს. ბევრჯერ გაქვთნა ნახი დაჭრილი სალათი. არასწორია დაჭრილი სალათი. სალათის ფურცელი უნდა იყოს დაძენძილი.
უბრალოდ დატეხილი, იმიტომ რომ მერე მისი ოქსიდაცია მზადდება. აფუჭებს გემონურ თვისებას არა მარტო. აზიანებს სალათის ფურცელს და აი ეს ჩვენი უბრალოდ სალათის ფურცელი გვაქვს, სადაც ჩვენ დავამატებ. მოდი ეს დრესინგი გამოვიყენოთ ვეგანური. ხო? ვეგანური დრესინგი ძალიან დაამშვენებს ჩვენ სალათს. ამ სალათს შეგიძლიათ მისცეთ ფერი. შეგიძლია გამოიყენო ჭარხლის, ჭარხლის წვენი და ჭარხლის წვენით გაამდიდრო და ესეთი ციტენი ტონები, ანტიოქსიდანტური ტონები შემართო თქვენს გემრიელ სალათს. ძალიან მარტივად, ანუ ბევრი არაფერი არ მინდა მე. ჩვენთვის სალათი არის მწვანე სალათი. აგერ მოვათავსოთ მარტივად, სწრაფად. გემრიელად თუ გნებავთ რამე პროტეინის დამატება, ეს შეიძლება იყოს სოკო, თუ ვეგეტარიანელი ხართ. თუ გნებავთ, შეგიძლიათ დამატოთ მოხაშული კრევეტი მოწავლული, ქათამი მოხაშული დაძინძილი საქონლის ხორცი. შეგიძლიათ უბრალოდ კარგი ხარისხიანი ძეხვი იხმაროთ. თქვენზე არის დამოკიდებული თქვენ გემოვნებაზე და ის რაც გაქვს სახლის სამზარეულოში. ბევრი არაფერი არ გვინდა. ამ სალათს მე დავამატებ ახლა ხაფს. ამ ხაფს დავაკეთებ ჩვენი ლიმონის წვენით. სევიჩე გაგიგიათ ალბათ. ბევრი წვენი უყვარს ლიმნის, ლაიმის. აგერ დავამატებ ზეითუნის ზეთს, დაჭრილ ქინძს, უზავ მარილს, შავ პილპილს, დაღეღილ წიწაკას და ამას ორ წამში უცებ ჩავამარინადებთ აქ ჩვენს ჯამში. აქ ცოტა სოიოსაც დავამატებ, იმიტომ რომ სოია სტრაფად ცივად ხარშავს პროდუქტს. ამ ხალხში თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივად უმითევზიც იხმაროთ და გქონდეთ სევიჩი სალათი, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება. აი ესეთი მწვანე სალათი გვექნება. ასევე ავიღებთ კიტრს. აი ესე გულს ამოუღებთ, რომ არ გაგიწყალდეთ სალათი. აი ესე ჩხირებს გავაკეთებთ ძალიან მარტივად. ხო, აი გადატვირთული სალათები რო არის, ყველაფერი რო შიგნით არის, ძალიან ცუდ ტონად ითვლება ეს. და ესე მშვენიერი ლამაზი კიტრი. ამ კიტრს აუცილებლად მოვაცხავ ჩვენს დრესინგს. ეს გემონური თვისებები ავიღოთ. ცოტა პილპილი და როგორ შეიძლება სალათი პომიდორის გარეშე, ის იმდენად გემრიელი არის. იმდენად საინტერესო არის, რომ გასინჯავ ხახვის სევიჩე ეს. ნაზუხა. ხო. მიდი აბა. პირდაპირ. არა, პური უკვე აღარნა, იმიტომ რომ ნამდვილად წარმოიდგინე, ჩვენ რო გამოგვეყენა უმი კრევეტი, ომისიბასი, ან დორადო, შეგვიძლია გამოვიყენოთ საქონლის ხორცი, როზბიფი, ანუ გემონურ თვისებაზე არის და შეგვიძლია უბრალოდ კვერცხის სილა დავამატოთ მარინადში, რომელიც აუცილებლად დახატავს თქვენს სუფრას, თქვენს განწყობას და რა თქმა უნდა კალორიები, რაც უფრო დაბლა მით უკეთეს, წარმატებები და გამოდი.